ახალგაზრდა ქართველი პოეტები ბორჯომს ესტუმრნენ და პოეზიის საღამო გამართეს. ღონისძიება გამომცემლობა ინტელექტის ორგანიზებით მოეწყო, რომელმაც სერია 100 ლექსის ფარგლებში თანამედროვე ავტორების კრებული გამოსცა. პრეზენტაცია ბორჯომის ბიბლიოთეკაში შედგა. ამ სერიით ეს უკვე 50 ტომია. საიუბილეო ნომერთან დაკავშირებით ინტელექტმა ახალი პროექტი 100 ლექსის ქვეყანა წარმოადგინა, რომელიც სხვადასხვა რაიონულ ცენტრებში მკითხველთან შეხვედრას გულისხმობს. 21 საუკუნის თაობა, ასე ვთქვათ, ის ადამიანი. ჩვენ დღეს ბორჯომში ჩავატარეთ პოეზიის საღამო და წიგნის პრეზენტაცია. და ყველამ თავისი ლექსები წავიკითხეთ, რომელიც ამ წიგნშია შესული. ორ-ორი, სამ-სამი ლექსი, მე ასევე ჩემი ლექსები წავიკითხე. ყველას არ ვიცნობ და კარგი იქნება, რომ აი ეს წიგნი, რომელიც დღეს პრეზენტაციით წარმოგვიდგინეს, ჩვენი მკითხველისათვის ბევრს კარგსა და ახალს შექმნის და ბევრ საინტერესო მასალას მოგვაწოდებს.